მეგობრებო, თქვენ თუ ნახეთ პრო ბოლო პროფილის, ეს შეუძლებელია, ამაზე რა შეჩერდეთ. მინდა რომ ეს მე ვერ გაუძელი და მაგით აა მოგიწევს, მოგიწევს ყურება. ჯო, აუ, აუ, აუ. ჩვენს იმაში გავშთ შეიძლება. ეს ცოტა შეუძლებელია. დღეს მე აქ ამ არხზე ჩემს 20 წლიან ისტორიას ვასწრებ. ბოლო გავდივარ, იმიტომ რომ აქ იმ სინათლეს წლების წინ მთელი საქართველოს მთავარი იმედი რომ იყო, ვეღარ ხედავ. დღეს ბოლო პროფილია. ერთი შეკითხვა მაქვს უბრალოდ რუსთავი ორის ხელმძღვანელობისად. აი მეც რაღაცნაირად გარკვეულწლად ტელევიზიის მესვეური ვარ და ახალ ხელმძღვანელობას რუსთავი ორისას ბატონ სალიას ვიცნობ და დადებითად ვარ მისდამი განწყობილი, ხო, ყველანი აქ, ხო? ეს არ არის ძველი სისხლისმღვრელი რუსთავი ორი, ეს არის რუსთავი ორი, რომელიც თავის სახის პოვნას ცდილობს, ხო? იქ ბევრი პრობლემა ისე როგორც ჩვენთან და ჩვენც ვაქ საკრიტიკო და მათაც, მაგრამ აი ესეთ ანტი არხულ ვიდეოს. რატო უშვებენ ეთერში? ანუ მე უბრალოდ წარმოვიდგინე რომ არის რაიმე უცხოური ტელევიზია, რა? ლიბერალურ შანტაჟს. არა, ეს არც ერთ ლიბერალიზმში არ მოსულა. ამას არ გაუშვებ და მე რა ეგ არის თავისუფალი მედია, თავისუფალი მედია გააჩვია. რა თავისუფალი მედია? ლიბერალურ შალვა. ე, ლიბერალურ შანტაჟი ეგაა, მაგას შემოუბრუნებენ. ერთი წუთით, კაცო. როგორც ინა გრიგოლი ამბობდა, რომ მე ვარ ვერევიო რა, არავის სარედაქციო და მოკლე. და მაგას ამბობდა როგორც საქებარ რაღაც. და როგორც დირექტორი თომაში. ვინ უყურე არ ხყავს თავისი ხელმძღვანელობა, არ ხყავს თავისი პროდიუსერი, დირექტორი და ასე შემდეგ. ავია თუ კარგია, ეს ხალხი განსაზღვრავს ამ არხის სარედაქციო პოლიტიკას და რა გადის ამ იმით რომ იწონებენ თავს რომ მე შემოქმედებაში არ ვერევი, ეს ნიშნავს რომ შენ საქმეს არასრულებ. შენი საქმე არის ჩემი როგორც დაუშვათ პროდიუსერისა ნებისმიერი სხვის ვინც თანამდებობაზეა ხო ტელევიზიაში ჩარევა პროცესში და თუ რაღაცა არ მოსწონს არ გაშვება წინააღმდეგ შემთხვევაში ჩაურევლობის პოლიტიკა რატომღაც არ უნდა გვერეოს არცერთ შემთხვევაში დასავლურ სტანდარტში იმიტომ რომ დასავლური სტანდარტი პირიქით მეტცენზურას და გარკვეული ტიპის ტაბუირებებსაც ნიშნავს, იმიტომ რომ შენ მაგალითად ბავშვთა პორნოგრაფია რო გაუშვა, არ ვიცი, ტერორიზმი რო წაახალისო, შენი ლაპარაკი პირებება გაუძო. ესე იგი, არა, ჩაურევლობის პოლიტიკა აპრიორში იმას ვამბობ, რომ დასავლური არც ერთი, არც კონტინენტური ევროპის, არც არ ვიცი, ანალიტიკური მხრი, არც ერთი ნაწილის ეს არ არის მიერ წარმოებული პროდუქტი. ეს ჩაურევლობის პოლიტიკა არის პოსტსაბჭოთა არასწორი ლიბერალური ნარატივი. ცოტა მაზოხისტურია მოიგონა. ცოტა მაზოხისტური არის, როდესაც შენს არხზე გადის, ხო? პრომო გადაცემისა, სადაც შენმე არხზე აგინებენ. აჰა. შეიძლება არა კოლეგიალურია, ყველაფერს თავი დავარო და შენ უშუალო კოლეგებთან არ არის წერა. შენ რომ მიდიხარ თეთრებში ჩასმული ფრაქში გამოწყობილი ადამიანი ხარ და დანარჩენები რა, ცუდათ არია, ცუდ არაჰიგიენურ პირობებში დარჩნენ? ეს ერთი. მეორე კი ჩემი როგორც ტელევიზიის მესვეურის ვალია რომ რაც მე არ მომწონს ის არ გავიდეს და მე შემიძლია ეს არ ახსნა საერთოდ იმიტომ მე კონკრეტულად ჩემზე კი არ არის საუბარი როცა ხარ ხელმძღვანელი იმიტომ დისკრეცია ეგეთია სამეწარმეო კანონი ამას გულისხმობს წავიდეს სასამართლოში მივიდეს მედია წმინდანებთან ხო იქ არის რაღაცა ქარტია შმარტია კინწურაშვილი იქ გაასაჩიროს და არხზე არ უნდა გავიდეს ეს რა მორჩა მე გულშემატკივარი და არ მესმის მე როგორც გულშემატკივარი ისე ვლაპარაკო მართლა ოღონდ ბავშვებს გეცდები რუსთავიოს გულშემატკივრობ და როგორც გულშემატკივარი ვისაუბრობ რომ მე არ მგონია რომ ეგ არის სწორი პოზიცია რომ აი არ ვერევით რა შემოქმედებაში შემოქმედებაში პირველ რიგში უნდა ჩაერიო ადამიანი შენას ფიქრობ გაუშვებდი შენ არხზე არა რა თქმა უნდა შე რო გვანძღავ არ მაგაზე ხო არ არის გლანძღავა ჩაურევლობა რას ნიშნავს ჩაურევლობა ნიშნავს მომენტ რაღაც ხრო პასუხისგებლობასაც იხსნის ხო პასუხისგებლობასაც იხსნის ანუ იმიტომ რომ მე ესე არ მაინ მე ხელი მაქვს ამაზე ჩაქნეული რაც უნდა გავიდეს რა და ეგ თუ იმის შიშითაა ნაკარნახები რომ მე ხა მოდი იმას ვეტყვი რომ აი ეს რაღაც სიტყვაზე უგემოვნობა
ეს არაკორექტული არის, ანუ ამ თემის ტირაჟება არ შეიძლება. ჩვენ ხოლმე პოლიტიკურ შეხედულებების დაცენზურებაზე, კაცო. ეხა რაღაც რომ მოუნდო ეს პროფილს და გადაწყვიტოს რაღაც ქართული ვაირალ პორნოგრაფიული ვიდეოების ვარსკვლავებს მოვიყვანდა, მაგათ ვალაპარაკე და მაგ ვიდეოებს გავუშვებ, აი მაგაზე რომ შენ თქვა რომ მე მოდი არ ჩავერევი და ავტომა წამყვანმა თვითონ გადაწყვიტოს, აუ ეგ გამოდის რომ შენაო უფრო მე საერთოდ ანუ ამ არქის ჰიგიენა ან გამოდის და ნაციზმი იქადაგოს და აი აბა რასიზმი და მოდი. არა, კიდე ძიმე შემთხვევებს განიხილავ. კიდე ერთ ხოლმე არქის მესვეური პასუხისგებელია დამუზნებისთან. ძიმეობით უკეთესი საილუსტრაციო. მე უფრო მარტივი ნაწილი რა. დაუშვათ, დაუშვათ უშვებს ისეთ კონტენტს, სადაც ჩემი ეს არ არის კარგად დაცული საავტორო უფლებები. ან უშვებს ისეთ კონტენტს, სადაც არქის პოზიცია არის იმდენად სუსტი, რომ ნებისმიერი უჩივლებს ამ კონტენტისთვის და მოიგებს თანხას. კი, მესვეური ვინ გაკამათება, მაგრამ ბაჩო მაგას რომელიც პასუხსაგებს იმაზე რომ უფრო ბრუტალური არგუმენტებით და უფრო ძლიერი არგუმენტებით იმხრივ რომ საილუსტრაციოდ იყოს რა უკეთესო. კი ბატონო, ზუსტად ეგრეა, ხო არქის ზიანდება მაგრამ ეგ ჩაურევლობა რა. ოპოზიციურ ჟურნალისტიკაში ამართლებს პირველ რიგში, იმიტომ რომ მან მართლა ისაა რომ მე ამენ ამ სიბინძურესთან ვეცდები რომ აფილირებული არ ვიყო რა ინგა გრიგოლია რომ ამბობს რომ მე არ ჩავერ ვინო და რმელაძის სიუჟეტში ეგ იმას ნიშნავს რომ მე პასუხი აღარ მომთხოვო როგორ არ მომთხოვო ხო და არა თვითონ მაგაზე უნებლად თქვენ რა თქმა უნდა მოთხოვნა თვითონ თავისი პრედისპოზიცია ეგეთი არის რომ იმა რა გააკეთა იმის საავტორო გადაცემის ამბავი არის მე არ ჩავერევი იმიტომ რომ მე თუ ჩავერევი გამოდის რომ მაშინ მედია თავისუფლებას უკუდა გადადგა დირექტორობიდან სხვა შორის რა სწორედ იმიტომ რომ თქვა რომ პასუხისგებელი პასუხისგებლობას ვერ იყებთ. ანუ ეხლა ის არ არის უფროსი და რადგან ჩვენ შევეხეთ ეგრეთ წოდებულ ჟურნალისტურ კლასს, ისიც უნდა აღვნიშნოთ და გავიმეორე მაგალითად მე გუშინაც თქვით. რასაც ხშირად ვიმეორებთ, რომ აი ეს პოლიტიკური კლასი პოლიტიკური ლიდერშიპი ეს ოპოზიციურად განწყობილები ხო, რომ გადადეს და გადაავადეს სამშობლოს გადარჩენა თუ რაც აქვს დაანონსებული. ისინი იმდენად არაშანტაჟებენ მოსახლეობას და მოქალაქეებს, რამდენადაც თვითონ ეს ჟურნალისტური კლასი. აი ნახეთ, უცბად რა, ეს 1-2 მედია საშუალება რომ არ კონდეთ მაგათ, ისინი როგორც პოლიტიკური კლასი აღარ იარსებებს. იმით და რატო არ იარსებებს? იმიტომ რომ არ არიან ხალხის რეპრეზენტატორები, ხალხის პრობლემების გამხმოვანებლები არ არიან. მთელი ტრაგედია მაგაში რეალებს. რეალურად შეიძლება. ნახე დავამთავრე. რა თქმა უნდა, შეიძლება ქვეყანაში უამრავი პრობლემა გქონდეს, რა თქმა უნდა და ყველა ქვეყანაში ესეა. მაგრამ რატომღაც კარვის გადაღება და კარავზე ლაპარაკი არის უფრო პრიორიტეტული კონკრეტული მედია საშუალებების, ხო? არა და რეალურად შენ შეგიძლია მართლა არცი სხვა სოციალურ პოლიტიკაზე, ეკონომიკურ პოლიტიკაზე, სხვა მნიშვნელოვან საკითხებზე ისაუბრო, ხო? ანუ ესენი არ არიან ხალხის რეპრეზენტატორები, ესენი არიან მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი თავის გადარჩენის. გადახედე. თავარი პოლიტიკოსებზე რა. პირველი ფორმულა. პრაიმ ტაიმში ვინს მიყავთ? იქიდან. აი, ჩამოთვალოთ. გიგა ბოკერი არ აქვს მანდატი, ნინო ბურჯანაძე არ აქვს მანდატი, შავანათლაშვილი წარმოადგენს 1%-იან პარტიას. ანუ ეს ტიპები უზით ყოველ დღე, ანუ ეს რას ნიშნავს, რომ ყოველ დღე პრაიმ ტაიმში მე მყავს ეს პოლიტიკოსი, ნიშნავს, რომ ანუ ჩემ მაყურებელს მე ვთავაზობ იმას, რაც აინტერესებს. ანუ შენ გეუბნება, რომ ანუ ეს დღეს არის ყველაზე საინტერესო თემა. ნინო ბურჯანაძე რას იტყვის კონკრეტულ პოლიტიკურ მოვლენებზე არის იმდენად მნიშვნელოვანი, რომ მე პრაიმ ტაიმში ჩემ მეთერში უნდა დავსვა და მოვასმენინო ხალხს ამის აზრს. აქტუალიზაცია ხდება იმისი, რაც არ არის აქტუალური, რა. იცი რა არის? ეს პირდაპირ გეტყვით რა, აი ეს სენი, რაც ამ ჟურნალისტურ კლანს მოხვება, ეს მე სამნიშნავს და ერთის. აა, მე კლანს ვეძა, შენ კლანს. კლანი, არა, ეს მე გეტყვით რა. ეგ არის კლანი, მე რასაც უყურებ. ეს კლანი წარმოიშვა 90-იან წლების ბოლოს და 2000-იანების დასაწყისში. ეს კლანი წარმოიშვა. ჩვენ კარგად ვცდილით მაგ საკითხს. კი, ეს კლანი წარმოიშვა იმ გოგონების, უფრო გოგონებს, ბიჭუნებს იყვნენ მაშინ, მაგრამ გოგონების მასობრივი მოზღვავებით მედიაში, რომლებიც სოციალურად არ იყვნენ ელიტის წევრები, მაგრამ შემდეგ როცა მიკროფონი დაიჭირეს და მინისტრების მათი შეეშინდათ და ეს ყოლად სამარცხინო, როდესაც მაშინ მე იმ წლებს ვამბობთ, ეშინოდათ აი ამ მედია ფენომენების. იმიტომ რომ ეგონათ რომ დასავლეთი აქედან მოდიოდა, ეს იყო მედიუმი დასავლეთიდან. ამათ გაუჩნდათ განცდა რომ ისინი არიან
ძალიან მნიშვნელოვანი პერსონები, რომ განსაზღვრავენ აქტორები. აქტორები განსაზღვრავენ და ეს აწყობდათ იმ манипуляторებს, არქის ფლობელებს, რომლებიც ამათ. კი ბატონო. როგორც კარაბას ბარაბას ისე ათოჯინებდნენ. თავზე ხელაღებული. კი ბატონო, და ოპოზიციაში როცა არის ტელევიზია, მით უმეტეს ჩვენ ახლა ხედავთ რა ხდება ტევე პირველზე, როდესაც არც ჭუტა წერეთელის შვილი და არც არავინ არ მეტ უფრო მაღლა მდგომნი, ატორპედოვენ უბრალოდ ამათ, ატორპედოვებენ და ამათ თავი წარმოუდგენია, რომ რაღაცა მნიშვნელოვანს აკეთებენ და ამ ბინძურ ფეიკებს ანთხევენ, მაგრამ ესენი ერთმანეთს ყველანი იცნობენ. ესენი ერთმანეთთან მეგობრობენ, ერთმანეთის დაბადების დღეებზე დადიან, ერთმანეთის წვეულებებზე, ბავშვები ყავთ ერთმანეთის მონათლული. ეს არის დაახლოებით მე გეწვი შენ 100-მდე ადამიანი, რომელიც აი ამ თუხთუხებს შეიძლება ასე ითქვას და აფუჭებს იმ ახალგაზრდებს, რომლებიც იქ მიდიან რაღაცა და წარმოუდგენიათ, რომ უნდა დაიჭირო. აი ჩემთან რომ მოვიდა გოგონა მაგალითად, ხო, ხო, საიდან მოვიდა ტევრული გრიგოლია მის ალბათ არის წვერვალი, ხო, ჟურნალიზმის და ასწავლის, რომ შენ მიდი უტიფრათ, იკითხე აკლემია თუ არა. და ის გაგეკცევა და აქამდე იყო ეგრე, სანამ სხვა შორის ყურს გამოიბერწყავ და ხელისუფლებას კი. მე ვამბობ, წინა ხელისუფლებებს გულისხმობ. აქამდე იყო, რომ როცა ჟურნალისტი მოგადგებოდა, გარბოდი რატომღაც და ეხა ეს ხრიკები ყველა მისწავლა. კაში დიდი როლი ასევე პოსტივისაც მიუძღვის. ხადია. პოსტივი აი მე ძალიან ცუდად მენიშნა, რატო ჩამორჩა გულში, არ ვიცი. მაგრამ რომელიღაც ჟურნალისტმა რა ვილაპარაკა რო პოსტივის, ესე იგი მეტი საქმე არ აქვს, გარდა იმისა, დღესდღეობით აგებულია სხვა ტელევიზიებმა რა ვილაპარაკოს, არა და მე პოსტივის კონცეპტუალურ ხაზს და ფილოსოფიას უყურებ როგორც აი ვოჩმენი რა, ესე იგი ზემოთ მდგომი, რომელიც დამკვირვებელი, აი ფილოსოფია თავის თავში, ხო? ადრე არც იყო მეცნიერება. ფილოსოფია იყო მეტამეცნიერება. ზოგადად, რომელიც გასული იყო მეცნიერებების მიღმა იყო და ყველა მეცნიერებას ერთად აკვირდებოდა და იმის თქვა სინთეზ და იმის ანალიზს ახდენდა. და აი ვოჩმენის პრინციპი მგონია რა, ვოჩმენი ხო რა არის, ვინ აკონტროლებს თქვა თიმათ რა, სუპერგმირებს. ხო და ამ გახსენებაზე კიდე შალვა იმ გვერდს ხო არ ვეწვიოთ ჟურნალისტები, რამე ახალი ხო არ დადეს. ირკვევა ახალი დეტალები წასვლის თაობაზე, შორერას ეფექტი იყო ეგეთ ყვითელი გადაცემა, რომელსაც აკეთებდა მაიას გუნდი შეიძლება ასე თქვა და რომ დახურეს ეს გადაცემა, დაიხურა მაქუდი და წავიდა სავარაუდო ტევე პირველზე რა. ხო, პროფილი წავიდა ტევე პირველზე? პროფილი ერქმევა თუ არა, არ ვიცი საავტორო როგორ არის უფლება. ა მე მეგონა ფორმულა ითვისებდა. ხო, ფორმულაც იწოვს კი ეგეთ ხალხს, კი ბატონო.